გამარჯობა. გმადლობთ რომ სარგებლობთ smart photos ფოტოსესიით. გთხოვთ, ფოტოს გადაღების წინ ერთხელ შემოტრიალდეთ ობიექტივის წინ. გთხოვთ, ერთხელ შემოტრიალდეთ ობიექტივის წინ. თვალის წითლად თავიდან ასაცილებლად გთხოვთ სამჯერ დაახამხამოთ თვალი. ფოკუსის გასასწორებლად თქვენს წინ მდებარე ფოტო ობიექტივს გთხოვთ ერთი წამის განმავლობაში მიადოთ თავი. თავი. ფოკუსის გასასწორებლად თქვენს წინ მდებარე ფოტო ობიექტივს გთხოვთ ერთი წამის განმავლობაში მიადოთ თავი. ფოკუსი. გასწორდა. გაცნობებთ რომ ტარდება ფოტოკონკურსი. ფოტოკონკურსში მონაწილეობის მისაღებად გთხოვთ გაიხედეთ მარცხნივ. გთხოვთ გაიხედეთ მარჯვნივ. მიგახედეთ, მოგახედეთ, კამერაში შეგახედეთ. წაგისვით, იოდი ვეღარ გამოდიოდით. წაგისვით, ვარდი იმ წამს გამოვარდით. გადაღებულია. გთხოვთ? სანამ ფოტოს მიიღებდეთ, ინცავს გამოვარდი. ტიტი დააჭიროთ ღილაკს, რომელიც მდებარეობს თქვენს უკან. უკან თქვენს უკან. გთხოვთ? ტიტი დააჭიროთ ღილაკს. ფოტო იქნება 10 წამში. მანამდე კი მუსიკალური პაუზა. იასინაზე მოვდაცე გოგონას თეთრი პორტმანი. გამარჯობა. გმადლობთ რომ სარგებლობთ smart photos ფოტოსესიით. დღევანდელი ფოტოსესია უფასოა. მე გვერდი გააკეთე. როგორ ფოტო გადაღებულია? გთხოვთ გადაიხადოთ სალაროში 9 ლარი და 25. იწყება თქვენი ფოტოს გადაღებები. 6 უფასო ფოტო. ემოცია 1. ემოცია 2. ემოცია 3. ემოცია 4. ოუ. მაგარი ბიჭი დაგითრევია გოგონა. I'm too sexy for my love, too sexy for my love, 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 love. მე მგონი არა, მართლა და უეჭველი. მართლა. თქვენ მოხდით TV11-ის ფარულ კამერაში. წავიდეთ. თუ გინდათ იყავით, თუ გინდათ წადით. კინო იწყება. თუ გინდათ იყავით, თუ გინდათ წადით. კარგად, ისე თუ რომ ეს ვიღარებთ, ცოტას კიდევ ვიცეკვებდით. Очаровательные глазки. Hey, next, next. You don't have to be rich to be my girl. You don't have to be cool to rule my world. Браво, браво.